ერთ ინფორმაციას დავამატებ, ხშირად 112 სერვისი გადატვირთულია და თუ კიბერ ახერხებთ 112-ზე დაკავშირებას, მნიშვნელოვანია რომ დაიკოთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხაზე 1505, ეს არის ის ნომერი, სადაც შეგიძლიათ ის დახმარება და ინფორმაცია მოითხოვოთ, რა რისი უზრუნველყოფაც ამ შემთხვევაში 112 შეუძლია. და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ თუ მხოლოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარება გჭირდებათ, ამ შემთხვევაში 112-ზე არ დარეკოთ, დარეკეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხაზე. იმიტომ რომ 112-ს უჭირს დროის კარგვა ზარების ფილტრაციაში, მათ ძალიან ბევრი მიმართ აქვს შესაბამისად და მხოლოდ მხოლოდ სასწრაფო სამედიცინო დახმარებისთვის მიმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას. 1505-ია მათი ტელეფონის ნომერი. 2-4-9-0-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ჩვენ ახლა სტუდიაში შემოვიყვანთ ჩვენს კოლეგებს, რამდენადაც თუ სწორად ვესპის პროდიუსერს მინდა ვთხოვო. ბაკა რატიხვისტანი და ნიკა მოლოდინაშვილი. კი ბატონო, მოდით ჩვენ სანამ ჩვენ კადრებს უყურებთ, შემოვიყვანთ სტუდიაში სტუმრებს. შეგვიძლია კი გადავიდეთ. ყოველონი გადავდივარ. შეგვიძლია კადრები გავუშვათ, მანამდე ჩვენ გადაბარგდებით, დავლაგდებით უკვე სტუდიაში. ეთერშია კომუნიკატორი, მეგობრებო, ჩვენთან სტუმრად არიან ჩვენი კოლეგები, რომლებიც მთელი ღამის მანძილზე ფაქტიურად ქუჩაში გაატარებს მთელი ღამე, რატიხვისტანი და ნიკო მოლოდინაშვილი. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა. უპირველეს ყოვლისა მინდა კიდევ ერთხელ დავაზუსტო, ვინაიდან სოციალურ ქსელებში ეს რასაკვირველი რაღაცა გარკვეული კომენტარების ის გახდა, რა ქვია, მიზეზი. მოაბის ჯგუფი მუშაობდა მთელი ღამე, ფაქტიურად როგორც კი მოახერხა თანამშრომლები, როგორც კი მოახერხეს, მოვიდნენ სტუდიაში. რამდენიმე ჯგუფი მუშაობდა სამწუხაროდ, ფაქტიურად ჩვენ აღმოჩნდით აქ ეპიცენტრში. ძალიან ძნელი იყო მოსვლა თვითონ ტელევიზიის შენობაში, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს, 3 საათიდან ფაქტიურად უკვე ეთერში გადიოდა, ჩართვებიც ჰქონდა. თქვენ როგორ გაიგეთ ეს ამბავი და რა დროს მოხვედით და როდის დაიწყეთ მუშაობა? რატი? მე დავიწყებ, ანუ აღსანიშნავია, რომ მე ასე ვთქვათ, მომიწია მორიგეობამ, ჩვენ ესეთი სტილი გვაქვს, როგორც ალბათ ყველა ტელევიზიას, ანუ ამ სტიქიური მოვლენების დაწყებისთანავე, ეს იყო დაახლოებით ღამის 10:11 საათი, უკვე დაიწყო საგანგებო სიტუაციების სამსახურში განცხადებების მიღება და ჩვენს, ანუ საგანგებო სიტუაციების სამსახურში ინფორმაცია რაც ჰქონდა, დავიწყეთ იმ ადგილებზე გასვლა გადასაღებად, სადაც ყველაზე მეტად მძვინვარებდა სტიქია, ასე ვთქვათ. თავდაპირველად ჩვენ ვიყავით თავდაცვის სამინისტროს შენობაში, სადაც შევარდა წყალი, შემდეგ მოვიდა ინფორმაცია თამარაშვილის ქუჩაზე, რომ ძალიან დიდი რაოდენობით წყალი იყო. მივედით იქ, გადავიღეთ, ეს იყო მთელი თამარაშვილის ქუჩა, ფაქტიურად იყო მდინარე. შემდეგ ჩვენ ავიწიეთ ოდნავ ზევით ამ ვაკესაბურთაოს გზაზე, სადაც მდებარეობს. როგორ გადაადგილდებოდით, რითი გადაადგილდებოდით? ნუ ძირითადად ფეხით გვიწევდა, იმიტომ რომ იქ ავტომობილმა რო შორი ახლოს ამ სტიქიასთან დაქტოვა, იქიდან უკვე ავტომობილით გადაადგილება ფაქტიურად შეუძლებელი იყო. იქვე მდებარეობს ეს სვანძის ქუჩა, სადაც ყველაზე რთული მდგომარეობა იყო და სამწუხაროდ ყველაზე მეტი მსხვერპლი არის. ამ ქუჩაზე მანამდეც ვარ ნამყოფი და ის რაც იქ ნახე ღამით იყო რაღაც ფანტასტიკის სფეროდან. თლიანად ეს ქუჩა, რომელიც დაღმართში მდებარეობს, იყო წყლით სავსე. ჩვენ მივედით იქ დაახლოებით 12 საათზე, დაახლოებით საათნახევრით ადრე ვიდრე პირველი მაშველი გამოჩნდა ადგილზე. ჩვენი როგორი შტაბეჭდილება გაქვს? მაშველებს დროულად მოვიდნენ, ანუ იცოდნენ ეს ინფორმაცია? იმიტომ რომ აი მაგალითად ახლა დღეს ვრცელდება ძალიან ბევრი ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ზოგ შემთხვევაში ჟურნალისტები უფრო ადრე მოდიოდნენ ვიდრე მაშველებიო. რამდენად ან ახერხებდნენ მოსვლას, მიდგომას ახერხებდნენ? ნუ აი სიმართლე რო ვთქვათ და რა თქმა უნდა უნდა ვთქვათ, აი ვამბობ, რომ საათნახევრით დაახლოებით ადრე მივედით მაშველებზე, თუმცა ეს სტიქია იმდენად დიდი მასშტაბის იყო და იმდენად ბევრ ადგილას იყო, რომ მაშველები სხვა ადგილებში ნამდვილად მუშაობდნენ. ჩვენ მანამდე გადავიღეთ რამდენიმე
ათამდე ადგილი გადავიღეთ, სადაც მაშველები მუშაობდნენ და როგორც ჩანს უკვე შემდეგ, როცა მორჩნენის ერთი ადგილი, შემდეგ გადმოვიდნენ უკვე იმ ადგილას, ამაში იყო პრობლემა. იქ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა თვითონ საკუთარი ძალები ცდილობდა დახმარებოდა საკუთარ მეზობლებს, იქ იყო ჩარჩენილი სახლებში, დატბორილ სახლებში მოსახლეობა და ისინი საკუთარი ძალებით გამოჰყავდათ ევაკუაციას, ახორციელებდნენ და ეს კატასტროფა. თუმცა შესაძლებელი იყო ევაკუაცია. ეს შემთხვევაში ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, პირველ რიგში სამაშველო სამსახურები მიდიან იქ, სადაც ყველაზე რთული მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, შესაძლოა ჟურნალისტებს ზუსტად ის ინფორმაციები არ ქონდათ, რაც სამაშველო სამსახურებს და ამიტომ ხდებოდა ალბათ მაშველების მისვლა. პროცესს მიუსწარით პირდაპირ, როცა ხდებოდა ეს. თუმცა ფაქტი არის, რომ ეს აღიარებულია უკვე ყველას მიერ, რომ ყველაზე რთული მდგომარეობა იყო სვანიძის ქუჩაზე, ну სადაც როგორც აღმოჩნდა ჩვენ უფრო ადრე მივედით, თუმცა ეს ხა ალბათ არ არის არსებითი, ხა მე მესმის, რომ სტიქია იყო ძალიან დიდი მასშტაბის და ალბათ სხვა ადგილებში მუშაობდნენ, თუმცა ისიც საქმეა. ამ კონკრეტულ მისამართზე უფრო ადრე რომ ისულიყვნენ მაშველები, შესაძლო იქნებოდა ნაკლები მსხვერპლი ყოფილიყო. რთული სათქმელი არის, ეგე უბნევით, ადგილობრივი მოსახლეობა საკუთარი ძალებით ახორციელებდა ამ ევაკუაციას და რა თქმა უნდა მაშველები ამას უკეთესად და უფრო სწრაფად განახორციელებდნენ. თუმცა ეს უკვე თქვენ როგორ გაიგეთ ამის შესახებ? მეც ფაქტიურად მსგავსი ინფორმაცია მქონდა, ну ჩვენ ჟურნალისტებს ზოგადად ისეთი პროფესია გვაქვს, რომ ვეცნობთ ინფორმაციას და ხშირად ვამოწმებთ ხოლმე იგივე 112-ში გვიწევს ხოლმე დარეკვა, რომ გავიგოთ სადმე რამე ხوار ხდება ასე დროს. სიმართლე რომ გითხრათ, მასშტაბები თუ ამხელა იქნებოდა თავდაპირველ ჩვენ არ გვეგონა და კიდევ მინდა გავამახვილო ყურადღება თავდაპირველ რითიც დაიწყეს საუბარი, რომ იმის მიუხედავად, რომ ფაქტიურად პარალიზებული იყო ეს ტერიტორია და მართლა ეპიცენტრში აღმოჩნდით, მაინც მოახერხეთ ყველა თანამშრომლებმა მობილიზებას, სპეციალური გამოშვებით გავედით და რამდენიმე საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ვაწვდით მაყურებელს ამ შემთხვევაში ინფორმაციას და ძალიან მინდა ერთ საკითხზე გავამახვილო ამ შემთხვევაში ყურადღება. წლების წინ, როდესაც აი ამ გზის მშენებლობა მიმდინარეობდა, არაერთი გარემოს დამცველი ამახვილებდა ამაზე ყურადღებას, რომ ზოგადად გამტარ უნარიანობა შემჭიდროვდა მდინარე ვერესი და ალბათ სამომავლოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება გამახვილდეს ამ საკითხზე, რადგან აუცილებელი ალბათ ახალი კალაპოტის, უფრო გაფართოვებული კალაპოტის გაკეთება, თუნდაც როგორც მტკვარზე არის ბეტონის ჯებირებით გაკეთებული და იმიტომ რომ ზოგადად სტიქიური უბედურების წინაშე ადამიანი ყოველთვის უძლურია და ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დავიზღვიოთ თავი იმისთვის, რომ რამდენიმე წლის შემდეგ თუნდაც არ განმეორდეს მსგავსი პრობლემა, რომ არ შეიქმნას ქალაქში და ასე მომიდა მწუხარება გამოთქვა იმ დაღუპული ადამიანების მიმართ და იმ ოჯახების მიმართ, რომლებიც სტიქიის შედეგად დაიღუპნენ. რამდენადაც მე ვიცი, ჩვენ დღეს ფაქტიურად მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის ეთერი მთლიანად ამ თემაზე აეწყობა მთელი ჩვენი ეთერი საღამოს ჩვენ თავისუფალ სივრცეში, რეალურ სივრცეში გვექნება საუბარი სწორედ აი ამ კრიტიკულ საკითხებთან დაკავშირებით, რამდენად სწორად იყო საერთოდ აშენებული ვთქვათ ეს გზატკეცილი, რომელიც ასე პრინციპში გვახარებდა ყველას, იმიტომ რომ გარკვეულწილად სერიოზულ საგზაო პრობლემას წვიტავდა, მაგრამ მეორეს მხრივ აშკარა იყო ის და ამაზე საუბარი აი ხა დღეს ფაქტიურად მთელი დღის მანძილზე ჩვენ თვალსვადევნებთ, ძველ მასალებსაც ვეძებდით და არის რამდენიმე რედაქცია, რომელიც პირდაპირ საუბარი იყო და რამდენიმე რესპონდენტი, რომელიც პირდაპირ ამბობდა, რომ შეუძლებელია აქ მსგავსი ესე იგი პროექტის გაკეთება, ეს არის ძალიან რთული რელიეფი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მდინარე მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულის პერიოდში საკმაოდ ფაქტიურად ძალიან პატარა სივრცეს იკავებს, არის პერიოდები, როდესაც გადმოდის თავის კალაპოტიდან და ეს არ არის პირველი შემთხვევა, სხვათაშორის ისტორიულად ცნობილია. 2011 წელს უკვე იყო საუბარი ამაზე, რამდენიმე ადამიანი დღეს ეთერშიც იქნება, საღამოს ჩვენ შევეცდებით ამ თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ ალბათ უპირველეს ყოვლისა ახლა უფრო კონსტრუქტიულ რაღაცებზე უნდა გადავდეთ. როგორ ფიქრობთ, ყველაზე პრობლემატური მაინც ახლა რა არის? აი უპირველეს ყოვლისა რა არის საჭირო იქიდან გამომდინარე, თქვენ ადგილზე იყავით? Ну проблема ეხლა ჩემი ინფორმაცია და ზოგადად ვრცელდება ინფორმაციაც, რომ არის ის, რომ ძალიან შესაძლოა ძალიან ბევრი ადამიანი, კიდევ რამდენიმე ათეული ადამიანი არის უგზო უკვე დაკარგული, ზუსტი ციფრი არ სახელდება, რადგან უცნობი არის ამ შემთხვევაში და ალბათ პირველი უპირველესი რომ 24 ადამიანზე არის ლაპარაკი ამ დროისთვის. აზარალებულზე ვიცი რომ რამდენიმე უზოკოდ დაკარგულობა შეიძლება და ალბათ მათი პონა არის მთავარი ამოცანა დღეს ამ დროისთვის და ნუ თავისთავად ინფრასტრუქტურული სამუშაოები
რაც მალე დაიწყება, უმჯობესი იქნება ამ შემთხვევაში. ზოოპარკის ტერიტორიაზე თუ მოგიწიათ მუშაობა? კი, მე მუშაობდი ზოოპარკის ტერიტორიაზე. ზოგადად თავდაპირველად, როდესაც ჩავედი, რამდენიმე გასროლის ხმა გავიგე, ფიქრობდი, რომ ანუ ლიკვიდაცია ხდებოდა ცხოველების, მაგრამ როგორც შემდეგ განმარტეს, რამდენიმე ცხოველის ლიკვიდაცია მართლა მოხდა, თუმცა ძირითადად იყენებდნენ სპეციალურ აზნებს, რომლითაც ხდებოდა დაძინება ცხოველების. Ну, კი უკიდურეს შემთხვევაში მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება და ну, ალბათ ადამიანის სიცოცხლე ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ასეთ შემთხვევაში, ვიდრე დაახლოებით რაოდენობა რიცხვები შეგიძლიათ თქვათ, აი რამდენი ცხოველის ლიკვიდაცია მოხდა? Ну, ვინც არის ახლა ზოოპარკში ნაყოფი, როგორც ზოოპარკის დირექტორმა მე მოგვიანებით ჩვენთან გააკეთა კომენტარი, ქვედა ნაწილი იწებოდა დათვის ვოლიერებით, შემდეგ ვეფხვები, ლომები, ან ქვედა ნაწილი მთლიანად არის განადგურებული და იგივე მაიმუნების ვოლიერი, როგორც დირექტორმა თქვა, წყლის დონე იმდენად მაღალი იყო, რომ ვოლიერების სიმაღლეს 1 მეტრით აჭარბებდა. ბატი დამატება გინდა, რომ შუა ღამეს კონდა პრინციპში ჩართვას ნიკას, ჩართვა ნიკას ამ ზოოპარკის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც პირდაპირ ეთერში მის ზურგს უკან ბეჰემოთი გამოჩნდა. ეს კადრი, ნიკას პირდაპირ ჩართვის კადრი, რამდენიმე გავლენიანმა საერთაშორისო მედია საშუალებამ გამოიყენა საკუთარ სიუჟეტებში. ხო, მოულოდნელი იყო, ნამდვილად ვერ ვფიქრებდი ვერასდროს, თუ გმირთა მოედანზე ბეჰემოთი აღმოჩნდებოდა და რაღაც ექსტრემალურ სიტუაციაში მოგვიწია მუშაობა, მაგრამ მთავარია ადამიანის სიცოცხლეა, ისევ ერთხელ გავიმეორებ და აი კიდევ ერთხელ რომ ყურადღება მიექცეს უკვე სამომავლოდ აი ამ პრობლემას, რომ მსგავსი სიტუაციაში არ აღმოჩნდეთ კიდევ მოქალაქეების სამომავლოდ. სწორედ ეს ხსნის ალბათ იმას, რომ რაღაც რამდენიმე წუთით უფრო გვიან დაიწყო სპეციალური გამოშვება საზოგადოებრივმა უწყებელზე, რადგან იმის გარდა რომ იქ ზოოპარკი ფაქტიურად ესაზღვრება ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ტერიტორიას, შეიძლება ითქვას, ამის გარდა სწორედ აი სტიქიური უბედურების ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ყველაზე მწვავე ეპიცენტრი იყო გმირთა მოედანი, საიდანაც უნდა მოსულიყვნენ ეს თანამშრომლები. ყველას მოეხსენება ალბათ, რომ ღამით ბევრი თანამშრომელი არ მუშაობს და ყველას მოუწია სახლებიდან მოსვლა და ძალიან გართულებული იყო უბრალოდ რომ მოეღწიათ ამ ადამიანებს ტელევიზიაში. სხვა ტელევიზიებისგან განსხვავებით ეს პრობლემა ყოფილიყავით ტერიტორიულად, შესაძლოა უფრო ადრეც გავსულიყავით ეთერში, ვიდრე მაგრამ ფაქტია, რომ საერთო ჯამში მედიამ ძალიან კარგად იმუშავა ჩემი აზრით, ანუ ფაქტიურად ყველა მთელი ღამის მანძილზე ყველა რედაქცია მუშაობდა გუშინ. უამრავი სხვადასხვა სხვა მასალაა და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ დღეს აი აშკარად ვხედავთ აი ამ სოციალური მედიის მნიშვნელობას, იმიტომ რომ გარკვეული მასალა, ვიზუალური მასალა, თუნდაც თვითონ მოქალაქეების შექმნილი იყო და თავსდებოდა და მედიაც ინტენსიურად იყენებდა ამ მასალას და აჩვენებდა. დღეს უკვე დრონებითაც ვიღებთ, დღეს მასალა ამის საშუალება არის, წვიმა აღარ არის და მოკლედ მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება რაღაცა გარკვეულწილად. ახლა ეს რასაკვირველია, სასიხარულო ამბავი არ არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ მედიასთვისაც აი ასეთ სიტუაციაში როგორ უნდა ვიმუშაოთ ჩვენც. უღრმესი მადლობა, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ დღეს გეკნებათ საშუალება, რომ გამოიძინოთ კარგად. ერთ დავამატებ, იმ საჰაერო გადაღების საშუალების შესაძლებლობა მოგვეცათ ჩვენ ცოტა ხნის წინ და მოამბის თავარ გამოშვებას ჩვენ მაყურებელს შევთავაზებთ იმ უნიკალურ კადრებს, რომ უკვე გავიდა ფაქტურად, ხავს ჩვენ ნახეთ, ახლა ჩამოგვიტანეს ეს მეთ. ახლა უფრო ცლად კიდევ შევთავაზებთ მოამბის თავარ გამოშვებას. ძალიან დიდი მადლობა. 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 მეგობრებო, ჩვენ ცოტა ხანში ჩართვა გვექნება, ალბათ ისევ კადრებზე გადავალთ ცოტა ხნით, რომ გადავლაგდეთ და გავაგრძელებთ. ტელეფონის ნომერი შეგახსენებთ, 2-4-30-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაგვირეკოთ, ჩვენ გვაინტერესებს სხვადასხვა ქალაქის სხვადასხვა ნაწილში შეიძლება არც კი გვაქვს ინფორმაცია, თქვათ რაღაცა ზიანი მოხდა და არ მიგვიწოდებია ეს ინფორმაცია, ან დამატებითი ინფორმაცია განსაკუთრებით მაშველებთან დაკავშირებით თუ გჭირდებათ, მოგმართეთ აუცილებლად. მადლობთ. მადლობა. მადლობა.
ჩვენი დილა. ეთერში ვართ. ჩვენთან სტუმრად არიან ლევან ჯობავა, პირველი არხის ჟურნალისტი, გოგა ბეჟაშვილი, ალექსანდრე შენგელია, მოხალისეები. დიდი მადლობა ჩვენთან მოსვლისთვისაც და მოხალისეობისთვისაც. სად იყავით გასული საათების განმავლობაში და რა მონაცემები გაქვთ, სად არის ყველაზე საჭირო ამ დროისთვის მოხალისეების მობილიზება? ლევან, როდის გაიგე საერთოდ სამბავი, როდის ჩაიგე? სულ ხელ გავიგე საღამოს, ღამე უკვე გვიან, ტელევიზორი რო ჩავრთე, ზუსტად ალექსანდრეს კადრები იყო, ძაღლი რო გამოყავდა და წავედი, გადაკეტილი იყო, რაღაცნაირად მივედი, მაგრამ იქ უკვე იმ დროისთვის ბევრი აღარაფერი აღარ იყო გასაკეთებელი. დღეს მე და გოგა ვიყავით, ეს ძაღლსაშენი, სადაც ძაღლების თავში საფარი სადაც იყო, იქ მიმდებარე ტერიტორიაზე და ერთ-ერთ სახლში ვეხმარებოდით. პირველი სართულიდან წყლის გამო ტუმბოში და იქ მიმდებარე ტერიტორიის შლამისგან დასუფთავებაში და რა ვიცი, ჩვენ ამ ტერიტორიაზე ვიყავით და ვიყავით ასევე მეორე ძაღლთა თავში საფარი სადაც არის ნუცუბიძეს და ყველგან ჭირდებათ დახმარება, ხალხის რაოდენობა რა ვიცი საკმარისი არ იყო ჩვენ როცა იქ ვიყავით იმ დროისთვის. გოგა, ვინ აკეთებს კოორდინაციას იქ, არის ვინმე, ანუ ეს თქვენ თვითონ თქვენივე ინიციატივა? ანუ არიან რა თქმა უნდა მაშველები შესაბამისი სტრუქტურის წარმომადგენლები, მაგრამ აი ჩვენ თვითონ ვახერხებთ რა რაღაცებს, იმათ არა თუ რა ვიტითებს არავინ არ გვაწევს და ბევრი სამუშაოა რა. დო ჩვენით რა. რამ მოახერხეთ ცხოველების გადარჩენა გუშინ, რამ 4-5 ძაღლზე იყო ლაპარაკი? გადში გიხილეთ. დრამატული კადრები ვნახეთ. ხო, მოახერხეთ. კი, რამდენიმე, ნუ გუშინ როგორც მახსოვს, 5 ძაღლის გადარჩენა მოახერხეთ ყველა მერცად. ну сул იყო 250-მდე ძაღლი აქედა 5 გადავარჩინე ჩვენ რამდენიმე რაღაც ნაწილი როგორც გითხეს გაიქცა და მოასეს გადაჩენა სასაფლავებისკენ არის გაქცეულები კავთარაძისკენ გაიქცნენ და ზუსტად ეს ძაღლები მიიყვანეს დღეს იქ ჩვენ სადაც მოსახლეობას არ შეეშინდეს ისინი საშები არ არიან შეშინებულები არიან და თუ გვაქვს შესაძლებლობა რითაც შეგვიძლია პური იქნება თუ რაღაც უბრალოდ გამოვყვეთ დაუგროთ და ისინი მეორე ისინი თვითონ ძაღლების თავშესაფარს რო არ არის ამ ძაღლების მიმართ აგრესიის გამოჩენა საჭირო. ძაღლების თავშესაფართან დაკავშირებით, კი არა, ძაღლებთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია მოქალაქეებს უთხრათ ცხოველთა მონიტორინგის ცენტრში უნდა დარეკონ იმ შემთხვევაში თუ იპოვიან ესეთ ძაღლს, რომელიც გაიქცა და თვითონაც შეშინებულია, დახმარება ჭირდება. 2-42-14-24-ია, შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენს ხელხაზე და შეგახსენებთ ამ ნომერს, ისინი მიხედავენ ამ ძაღლებს, რომლებსაც მართლაც ჭირდებათ დახმარება. კონკრეტულად რა გჭირდებათ ახლა მაშველებს ყველაზე ძალიან რა ჭირდებათ, როგორ ფიქრობთ? ანუ რამე ინსტრუმენტი ები სჭირდებათ, აი როგორ ცარიელი ხელით მუშაობდით ხო ფაქტიურად? ჩვენ ანუ მაშველები ტექნიკით მუშაობენ რა და ვინც მივა ჯობია რომ თან იქონიოს რამე ხელსაწყო, იმიტომ რომ ცარიელი ხელით ნიჩაბი რაღაც ბარი თოხიც გამოგადგება, ანუ რო იმუშაო ის ეს ძალა თუ გერჩიზად გახარ ვერაფერს ვერ გააკეთებ რა, რაღაც ხელსაწყო მაინც გინდა. მომენტია რა რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა მართლა გუშინ იყო, აი მართლაც ერთსულოვნად ყველა რაღაც თავისთან საერთოდ ყველაფერი კარგად, მაგრამ დღეს ცოტა ესეთი საწყენი მომენტი იყო სოციალურ ქსელში, ძალიან რაღაც ისეთი აგდებული დამოკიდებულება წამოვიდა ამ ამბოთა დაკავშირებით რა, რომ ცინიკური და ესე თქვა, თქვით კიდევაც მე და გოგო მის მოამბეში ჩართოზე, ესე თქვა გადაობენ, რომ აი იქ ნოეს კიდობანი, იქ სიმბავ ნახე ვაზისუბანში, ხახო ადამიანები დაიღუპნენ და ადამიანები გარდაიცვალნენ და ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა უსახლკაროდ და ესე ჯდომას და რაღაცა შეიძლება ეს ცოტა არ ჟღერს სწორად ჩემი მხრიდან ესე საუბარი, მაგრამ ესე ჯდომას და გადაობას და ქილიქს ჯობია ადგეთ და მოხვიდეთ იქ და რავი ერთხელ მაინც მოიქნიოთ იქ ნიჩაბი. აი ისიც გასაგებია რომ პოლიციამაც რამდენჯერმე თქვა რომ ძალიან ბევრი ხალხია უკვე და ნუ ზოგმა შეიძლება იფიქროს რომ რა თუნდა ხა ამ ხელა ამბავი ბოლო-ბოლო დაალაგდება, ხო პრინციპში მართლა დაალაგდება ხა არავინ არ შევეწირებით ამ ამბავს ალბათ რა, მაგრამ მაინც ჯობია რომ ბევრი ხალხი მოვიდეს, ვიდრე იქედან იყოს რაღაცა პრინციპში დაალაგება არ იქნება მარტივი. რომ მასშტაბი საკმაოდ დიდია და სამუშაოები ძალიან რთული და ბევრი კერა არის. ჯობია მეტნე ვიყოთ ვიდრე ქედან რაღაცები ვიხოთ. თქვენ ახლა კოორდინირებულები ხართ რამენაერად, ანუ ორგანიზებული, აი თქვა ვინმეს თუ უნდა მოსვლა თქვენ ჯგუფს რო შემოვა. მე მეგობრები არიან თითქმის ყველა. ანუ ყველაზე კარგი იქნება თუ უნდათ რო რაღაც გააკეთონ 3-4 ადამიანი რო შეიკრას, რაღაც ხელსაწყოების მინიმალური ბაზა რო კონდეს და რო მივიდეს, იქ ვინც მუშაობს
ზედმეტი დამხმარე ძალა, იქ დამხმარე ძალა ზედმეტი არ იქნება რა. და რომ მივიდეს და უთხრას, აი რაში მოგეხმაროთ დააკვალიანებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახლია და ძალიან რთული მდგომარეობაა. ყველა ვარიანტი გამოძებნია საქმეს, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ფიზიკური სამუშაო ვიღაცა იღლება და შეცვლა ჭირდება. ეთილი, ანუ ახლა ფაქტიურად ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანია ის ხალხი გამოიცვალოს, ვინც მთელი ღამე მუშაობდა ალბათ, რაღაცნაირად თუ გამოიცვალოს და ამის გარდა კვების წერტილები გვაქვს, აქ რამდენადაც ვხვდები მე პირდაპირ გმირთან მოედანზე ერთ-ერთი კვების წერტილი არის. იქაც შეუძლიათ რაღაცა, არ ვიცი სხვა კერებში როგორი სიტუაცია ყველასთან დაკავშირებით. ნუ ყოველ შემთხვევაში აი ესეთი რაღაცა კერები ჩდება. ალბათ კარგი იქნება თქვა განსაკუთრებით მათ ვისაც არ აქვს თქვა საშუალება რომ ფიზიკურად დაეხმარონ, თქვა მაშველებს რომ მიუტან წყალი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. მაშველებს ისაა ჩირდებოდა ამ წყლის რაოდენობის. ძალიან კარგი არის კიდევ ის რომ აი მე როგორც გავიგე გამგეობა აგროვებს ტანსაცმელს საკვებს. თუმცა ტანსაცმელი ძალიან ბევრი შეგროვდა, ანუ პირველად ნივთებზე ახლა უკვე აქცენტი, იმიტომ რომ ხო როგორც სიტყვაზე მაშველებთან და იქ იმ მომენტში ვერ მიდიან სადაც გადაკეტილია ან ვერ ახერხებენ იქ მისვლას გამგეობაში საჭმელი და წყალი მაინც მიიტანონ იმ ადამიანებისთვის ვინც მართლა უსახლკარო დარჩა. კონტროლი მოხდა რა ამადგენი. ეგ გუში მაგათ ერთი გოგონა მახსოვს ეგეთი რომელიც რაღაც მოიტანეს დატვირთული მოვიდა ჩანთიდან ამოიღო პირსახოცები დაგვირი და წყალი დაგვალევინა და რაღაც ესეც ხედანაც გეხმარება. ეთილი, იმედი მაქვს ჩვენ ეს ცოდნა რასაკვირველია საჭიროა, ყველა შემთხვევაში მზად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ არ ცხოვრობთ ჩვენ ახლა ესეთ გაპიწკინებულ მასში, რა ქვია, ქვეყანაში, გეოგრაფიულადაც სხვათაშორის, ამიტომ მოსალოდნელი ყველაფერი არის, ამიტომ მზად უნდა ვიყოთ და მასშველების გარეშე მე მგონი ეს ძალიან კარგი მანიშნობელი იყო იმისა, რომ რაღაცა ერთულოვნების ძალიან კარგი, იმიტომ რაღაცა ერთად გასაკვირველია. გასაკვირველია, მაგრამ ჯერ არ დამთავრებულა ეს ყველაფერი, მეგობრებო, უნდა დავეხმაროთ მაინც. მე ვფიქრობ, რომ ეს მინიმუმ ერთი კვირის ამბავია კიდევ სადღაც სანამ გავაღწევთ იქამდე, რომ რაღაც რელეფი მაინც დავინახოთ რა მოხდა. შეგინით არც ვიცით რა არის, ხომ გარკვეულ მანქანებშიც არ ვიცით, ზოგ შემთხვევაში პირდაპირ დაფარულია ამ სამი. მაგრამ ამ შემთხვევაში შუა დღეს იყო მდგომარეობა, რომ ცხედრის გამოსვენებაც ვერ ხერხდებოდა, იმდენად რთული იყო იმ სახლის მდგომარეობა, სადაც მოხდა ეს უბედური შემთხვევა რა და მაშველები ვერც კი შედიოდნენ რა და დრო დიდი დაჭირდება და ენერგიაც ხალხის მხრიდან და მოხალისეების მხრიდანაც დიდი იქნება საჭირო. ხვალ იქნება გვიანის ყველაფერი. ეხლავე ვაპირებთ ასვლას იქ პლატოზე ავდივართ, ხო ისე? ხო, ანუ ვაპირებთ რომ ავიდეთ პლატოზე, იქ ახალგაზრდები კი არა, არასულ კონკრეტულად მისავართი დაახლოებული არიან, რომლებიც აი თანყვებიან ამ ცხოველებს და დახმარება ჭირდებათ, იმიტომ რომ ზოგი ძაღლი დიდი ზომისაა და შეიძლება ფიზიკურად ვერ გამომკლავდნენ და ამაში შეუძლიათ დაეხმარონ. იქეთ სადაც ძველი ძაღლების თავში საფარი იყო, იქ მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადამიანისთვის შეიძლება საქმის გამოძებნა და თუ უბრალოდ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ ეხლაც ადგეთ 2-3 ადამიანს يعني შეიძლება რაღაც ხელსაწყოები მოიმარაგოთ და ამოხვიდეთ და ეხმარეთ. და თუ შეიძლება, არ არის რაღაც ისე გამოვიდა რა, უსუბანდო დავაყავ ძაღლებზე რა და ძაღლებზე რა ხალხ შირდება, იქ სახლები დაეთბორა და უში კადრი ვნახეთ მაგალითად, მას წალი დაიწია. სახურავზე მესამე სართულზე მანქანა იყო და ხა იმ ხალხსა ჭირდება ცხოველები გასაგებია და რა თქმა უნდა და მაგრამ ხა ცხოველის ერთი მომენტია, თორე უბნებში რომ გავიარე დღეს ქალაქში, ყველგან რაღაცა ისა, გზები მაგალითად ყველგან დაშირილია იქ ყოველთვის. თვითონ მაცხოვრებლებს ჭირდება. ანუ ყველა შემთხვევაში ეს არის სწორედ ის შემთხვევა, როდესაც მარტო თქვა სახელმწიფო ვერ გაწოდება ამას ყველაფერს ჩვენ დასალაგებელი შანსია ეს ხალხისთვის, რომ აჩვენონ ყველას, რომ ჩვენ ერთულოვნები ვართ რა და დადგომა შეგვიძლია ერთად რა პრობლემის წინააღმდეგ მაინც. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. ყველას ვინც დღეს მუშაობს, თქვენს მეგობრებს მოკითხვა და რასაკვირველი თუ რაღაცა გაქვთ კიდევ სათქმელი ან ინფორმაცია გაქვთ მოსაწოდებელი, ჩვენ დაახლოებით კიდევ მინიმუმ საათი და 20 წუთი ვიქნებით ეთერში. ამის გარდა მოამბეც მუშაობს დღეს ეთერში, რასაკვირველი ინიციეს ყველაფერი და ღამის ეთერში უფრო კრიტიკულ თემებზე ვისაუბრებთ, ალბათ რატომ მოხდა ეს ყველაფერი და შეგვეძლო თუ არა აღვნიშნოთ. კეთილი. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა ისევ ალბათ რაღაცა კადრებზე უნდა გადავიდეთ, სანამ გადავბარგდებით ბაკა და დავბრუნდებით. ტელეფონის ნომერია 2-4-3-0, მეგობრებო და დაგვირეკეთ აუცილებლად პირდაპირ ეთერში. აი, რა ვიცი.